განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის დღევანდელი დღე, არის მნიშვნელოვანი ჯილდო, მოგეხსენებათ, რომ ადამიანის სამოქალაქო პასუხისმგებლობა ადრეული ასაკიდან ყალიბდება, შესაბამისად თითოეული მასწავლებლის როლი, როგორც საბავშვო ბაღების, ასევე სკოლის პერიოდში, როდესაც ყალიბდება სამოქალაქო პასუხისმგებლობა, როდესაც ბავშვობიდან სწავლობენ იმ მნიშვნელობას, როგორც სოფლის მეურნეობის, ასევე გარემოს დაცვის მიმართულებით, ეს განსაკუთრებულად აღნიშვნის ღირსი არის და თავისთავად ცხადია, მინდა დიდი მადლობა გადაუხადო თითოეულ მასწავლებელს, რომელსაც ასეთი წვლილი შეაქვს სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბებაში, ასეთი წვლილი შეაქვს ახალგაზრდების ღირებულებების ჩამოყალიბებაში და მინდა ვისურვო, რომ რაც შეიძლება მეტი მასწავლებელი იყოს ჩართული ამ პროცესში, რადგან თავისთავად ცხადია, ეს ყველაფერი განსაკუთრებულად აყალიბებს ჩვენს მომავალ თაობას. გარემოს დაცვითი განათლება და ცნობიერების გაზრდა ჩვენი ერთერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია ჩვენი სამინისტროსი. ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, მწვანე ჯილდო ერთერთი მნიშვნელოვანი ინიციატივაა და რა თქმა უნდა, განათლების სამინისტრო ყოველწლიურად ამ ღონისძიების მხარდამჭერი იქნება. ჩვენი მიზანია, რა თქმა უნდა, საქართველოს აღვზარდოთ და ყავდეს ჯანსაღი ღირებულებების მქონე ახალი თაობა და სწორედ გარემოსდაცვითი განათლება და სკოლებში გარემოს დაცვაზე დამახვილება ყურადღების აი ამ მიზანს ემსახურება. მწვანე ჯილდო ერთგვარად წამახალისებელი ღონისძიებაა, რომელიც ხელს უწყობს ზოგადად გარემოსდაცვითი განათლების გაძლიერებას და ახალგაზრდებში ცნობიერების ამაღლებას. განსაკუთრებული დიდი როლი აქვს მასწავლებელს, როგორც სკოლამდელი, ასევე სკოლის პედაგოგებს იმისთვის, რომ ჩვენი მომავალი თაობა კარგად იყოს გათვითცნობიერებული იმ გამოწვევებში, რა გამოწვევებშიც ჩვენ ცხოვრება გვიწევს, შესაბამისად, ასეთი და ამგვარი ღონისძიებები, ამგვარი წამახალისებელი ნაბიჯები კიდევ ერთი დამატებითი საშუალებაა იმისთვის, რომ ჩვენ მომავალი თაობა უფრო განათლებული და ღრმა გარემოსდაცვითი ცნობიერებით აღვზარდოთ. ჩემთვის როგორც პედაგოგისთვის გარემოსდაცვითი აგრარული განათლება 21 საუკუნის გამოწვევაა და 2025 წლის მწვანე ჯილდო არა მხოლოდ აღიარება, არამედ უდიდესი პასუხისმგებლობაა მომავალი თაობის წინაშე. მე დღეს ხელში მიჭირავს მწვანე ჯილდო, მე ვარ ბედნიერი, მე ვარ ამაყი და მიხარია, რომ იმ საქმეს, რასაც ვემსახურები წლების განმავლობაში, სათანადო შეფასება მიიღო ამ საქმემ უფრო სწორად და ბედნიერი ვარ იმით, რომ ბავშვებს პატარა ასაკიდანვე ვასწავლი გარემოს მოფრთხილებას. ჩვენს საერთო სახლს დედამიწას ხო ნამდვილად მოფრთხილება ჭირდება და საფუძველი ესე ადრეულ ასაკიდან დაწყებული ვფიქრობ, რომ შედეგს ნამდვილად გამოიღებს.